მოგესალმებით ქართლის სტუდია ამჯერად 2019 წლის ბიუჯეტის პროექტს უთმობს გადაცემას. Როგორც ცნობილი არის, დაახლოებით 7 მილიონით არის გაზრდილი მომავალი წლის ადგილობრივი ბიუჯეტი. საკრებულოს ინფორმაციით ეს მოტება განპირობებულია ბიუჯეტის ახალი ფორმირებით, კერძოდ გათანაბრებითი ტრანსფერის ნაცვლად მუნიციპალიტეტების ბიუჯეტის შევსება დამატებითი ღირებულებების გადასახადით ხდება. და რაში გადანაწილდება 39 მილიონ 109,000 ლარიანი ბიუჯეტი, კონკრეტულად რაზე გაკეთდება აქცენტები, რა პრიორიტეტებია, სწორედ ამ საკითხებს განვიხილავთ დღევანდელ გადაცემაში. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს, ქართული ოცნებიდან ზურა ყაჯრიშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ბექა ქორჩლავა არიან ჩვენი სტუდიის სტუმრები, მე მათ მივესალმები, მოგესალმებით, მადლობთ რომ მიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, ჩვენი საუბრის თემა დღეს შეეხება 2019 წლის ბიუჯეტს და ბატონ ზურა, თქვენ მინდა მოგმართოთ, როგორც ვიცი, 10 დეკემბრისთვის მერმა გადმოაგზავნა საკრებულოში ეს ფინანსური დოკუმენტის შესწორებული ვარიანტი. რა შენიშვნები გაითვალისწინა, რა არ გაითვალისწინა მერმა თქვენს მიერ გადაგზავნილი რეკომენდაციებიდან და ზოგადად როგორი სახის ბიუჯეტი მივიღეთ? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, მოგილოცავთ ახალ სტუდიას. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ბიუჯეტის პროექტის განხილვა. აქ აისახება მუნიციპალიტეტისათვის ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც მთელი წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი მუნიციპალიტეტის საკრებულოსთვის, მერიისთვის და მთლიანად მუნიციპალიტეტის მოსახლეობისათვის. რა თქმა უნდა, შენიშვნები იყო გადაგზავნილი და შეძლების დაგვარად მაქსიმალურად იქნა გათვალისწინებული. ფიქრობთ, უმრავლესობა საკითხების არის გათვალისწინებული და სამომავლოდ ის საკითხები, რომლებიც იყო შენიშვნის სახით გადაგზავნილი, იქნება გამოსწორებული. რა საკითხებზე გაკეთდა აქცენტი, როდესაც საკრებულო მუშაობდა ამ შენიშვნებზე? უშუალოდ შენიშვნებთან დაკავშირებით იყო ასეთი სახის შენიშვნები, მაგალითად არ იყო დაკონკრეტებული რომელიმე მიმართულება, ინფრასტრუქტურული მიმართულება იქნებოდა ეს თუ განათლების მიმართულებით საკითხები, რომელიც ასახულია იმ შენიშვნებში, რომელიც ამ ბიუჯეტს თან აქვს აკრული, აქ არის განმარტებები და ყველაფერზე შეძლების დაგვარად ვფიქრობთ, მაქსიმალურად არის გათვალისწინებული ის, რაც საკრებულოს მხრიდან იქნა გადაგზავნილი. თუმცა მერმა აღნიშნა, რომ გარკვეული საკითხები მისთვის არ იყო მისაღები, არ დაეთანხმა თქვენ შენიშვნებს და გარკვეული რეკომენდაციებით, ასევე გადმოგიგზავნა წერილობითი პასუხი და არგუმენტები, თუ რატომ არ გაითვალისწინა ესა თუ ის საკითხი. შეგიძლიათ გითხრათ, რა საკითხებზე იყო საუბარი, რაც მერმა, რაშიც მერი არ დაგეთანხმათ? იყო საკითხები, მაგალითად მე ჩვენი ფრაქციის სახელით იყო გადაგზავნილი საკითხები, რასაც უმრავლესობა საკითხებს გაეცა მომწურავი პასუხები და იქნა გათვალისწინებული. კონკრეტულად აქ არის საუბარი ისეთ თანხებზე, რომელი თანხებიც ამჟამად არ იყო ბიუჯეტში გათვალისწინებული და მოგეხსენებათ რაღაცა პრობლემა, რომელიც უნდა გადაიჭრას და მას სჭირდება თანხების შესაბამისად უნდა მოხდეს ამ თანხების სხვა მიმართულებიდან მოკლება და გადმოტანა ბიუჯეტში. აქ არის დაკონკრეტებული მიმართულებები, მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტებიდან მორჩენილი თანხებით შეიძლება იმ პროექტების განხორციელება და განმარტებით ბარათში თითქმის არის მიახლოვებული იმ პრობლემების აღმოფხვრასთან, რაც გადაგზავნილი იყო შენიშვნების სახით. ოპოზიცია ძალიან ხშირად ახსენებს ხოლმე ბატონ ზურა, აი ამ 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი რაც გამოქვეყნდა მას შემდეგ, რომ ეს არის მიმდინარე წლის გადმოკოპირებული ვერსია, თუ არ გავითვალისწინებთ, რომ საკრებულოს და მერის ადმინისტრაციული ხარჯებზეა დამატება მხოლოდ თანხებისო. თქვენ რას უპასუხებთ ამას ნამდვილად ვერ დავეთანხმებით, იმიტომ რომ 2019 წლის ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილისთვის მნიშვნელოვანი ფაქტი განხორციელდა ფინანსთა სამინისტროს ფისკალური დეცენტრალიზაცია, რაც გულისხმობს თვითმმართველობებისათვის, ერთეულებისათვის გათანაბრებითი ტრანსფერისა და საშემოსავლო გადასახადის ნაცვლად მხოლოდ დღეგედან მიღებული შემოსავლის გადანაწილებას, რამაც ჯამში გამოიწვია სადღაც 6 მილიონ ნახევარზე მეტი თანხით გაზრდა ბიუჯეტის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც გადანაწილდება პრიორიტეტების მიხედვით
ანუ 8 მილიონით მეტი ინფრასტრუქტურა არა 8 მილიონით არ იქნება, სადღაც 7 მილიონამდე, 6 მილიონ ნახევარზე მეტია, სადღაც 6 მილიონ 700,000-ზე მეტია რა, 7 მილიონამდეა. აქ არ არის გათვალისწინებული არანაირი ადმინისტრაციული ხარჯების, ფინანსების ზრდა, უბრალოდ მუხლში არის ჩანაწერი, შეგვიძლია ამაზე ვიმსჯელოთ. იქ არის საუბარი სადღაც 400,000 ლარზე ასახულია ბიუჯეტში 400,000 ლარით გაზრდა, იქ არის გათვალისწინებული როგორც ვიცით 100,000 ლარი 100,000 ლარი არის გათვალისწინებული მერის სარეზერვო ფონდში, 200,000 ლარი არის საქონელი და მომსახურებაში და ძალიან უმნიშვნელო თანხებია გათვალისწინებული იმისთვის, რომ მოხდეს იმ შემოსავლის დაბალანსება, რომელიც შვებულებაში გაშვებული თანამშრომლის ნაცვლად ჩაენაცვლება სხვა თანამშრომელი და მათი თანხების დაკორექტირება მოხდეს. ეს ეხება საკრებულოსაც და მერიასაც. ჯამში არანაირი დიდი ცვლილება არ არის. ანუ 3 მილიონ 100,000-ზე არის ხო საუბარი თუ არ ვცდები? ეს მთლიანად არის კი ადმინისტრაციული ხარჯები, რომელიც 322,000-ზე მეტით გაზრდილი წინა მიმდინარე ზუსტად ეგ მოგახსენეთ. მე ზუსტად ეგ მოგახსენეთ, აქ არ არის არანაირი სახელფასო მოხუში ცვლილებები, ეს არის მოგახსენეთ 100,000 ზრდა სარეზერვო ფონდისა და 200,000 არის განკუთვნილი სხვა მიმართულებით შეიძლება მოხდეს აქ ტრანსპორტის ჩანაცვლება, ეს ხელფასზე არ აისახება ნამდვილად. ის უმნიშვნელო თანხები, რაც არის გაზრდილი, მოგახსენეთ, კიდე დავაკონკრეტებ, არის საკრებულოს თანმიმართებაში იყო წლის შუა პერიოდში გათვალისწინებული მაგალითად 4 ფრაქცია, დაემატა ფრაქციები და მათი ანაზღაურება ახალ ბიუჯეტში შეძლების დაგვარად მოხდა, მისი ასახვა და ეს თანხების ასახვა ამან გამოიწვია. არანაირი ცვლილება ხელფასების მიმართებაში არ იგეგმება, მთელი ეს თანხა გაზრდილი ბიუჯეტი მიემართება ინფრასტრუქტურული კუთხით, განათლების კუთხით, საბავშვო ბაღების მიმართულებით, კეთილმოწყობის მიმართულებით, რომელიც აუცილებლად უნდა აისახოს ჩვენს ქალაქზე, მის სისუფთავეზე, მოწყობაზე, სკვერების და ასე შემდეგ. ფიქრობთ, რა თქმა უნდა, ეხლა ამაზე ტრაბახით არ შეიძლება საუბარი, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისათვის ის ზრდა ბიუჯეტისა, რომელიც მათ კეთილდღეობას და მათ ინფრასტრუქტურულ და იმ სხვადასხვა საჭიროებებზე იქნება გათვალისწინებული. იმისი საუბარი, რომ ეს მიდის ხელფასებზე, ნამდვილად სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის არასწორი ინფორმაცია. არც ერთი თეთრი არ ემატება არც ერთ თანამშრომელს. ბატონო ბეკა, რას ფიქრობთ თქვენ, ალბათ გაეცნობოდით მერიდან დაბრუნებულ დოკუმენტს, თქვენთვის რამდენად მისაღებია ეს ვარიანტი და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა მორგებული დღევანდელ საჭიროებებზე, რაც მუნიციპალიტეტს ახასიათებს 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი? პირველ რიგში მოგესალმებით, გილოცავთ ახალ სტუდიას. რაც შეეხება უშუალოდ 2019 წლის ბიუჯეტის პროექტს, ძალიან მინდოდა და სრული მქონდა, რომ ჩვენთვის მისაღები ყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის ის გამოძახილი და ეს არ არის ის ბიუჯეტი, რაც 2019 წელს გამოწვევები გვაქვს და რასაც უნდა აკმაყოფილებდეს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. წერან საუბრობდა ბატონი ზურა, საკრებულოშიც ჰქონდა ამაზე საუბარი ჩემს კოლეგებთან და აი წარმოუდგენელ რაღაცა სახავენ ეს ადამიანები, მაგრამ ფაქტია ბიუჯეტის პროექტი სხვა რაღაცას საუბრობს. აი თუნდაც ჩვენ ფრაქციას ჰქონდა შენიშვნა, როდესაც ბიუჯეტის პროექტზე მუშაობა მიდიოდა და გადაუგზავნეთ ეს წარმომადგენლობითი და აღმასრულებელი ორგანოების დაფინანსება, როგორც წეგან საუბრობდით 399,800 ლარით არის გაზრდილი. ანუ რა გამოდის? რამდენი ათეული ადამიანი უნდა გავიდეს დეკრეტში, ძალიან კარგი მივესალმებით ამას ჩვენ, რომ ერი გაუმრავლდეს და ბევრი ადამიანი გავიდეს დეკრეტში, მაგრამ როდესაც საკრებულოს მათ შორის გაზრდილი აქვს 65,000-ით, მერიას აქვს 127,800 ლარი. ასევე რა შენიშვნებიც ჰქონდა ამაზე თუ საშუალება იქნება რა შენიშვნები ჰქონდა ძალიან საინტერესოა და რა ნაწილი არის რომელიმე გათვალისწინებული? სამწუხაროდ მნიშვნელოვანი საკითხები რაც იყო, არც ერთი საკითხი არ იქნა გათვალისწინებული და განსაკუთრებით ერთი ინიციატივა ჰქონდა ჩვენს ფრაქციას სტუდენტურ ვაუჩერიზაციის შემოღებასთან დაკავშირებით, რაც გულისხმობდა, რომ მუნიციპალიტეტის მერია სუბსიდირებას მოახდენდა
სკოლის მოსწავლეების და სტუდენტებისა, განსაკუთრებით საწყის ეტაპზე აქცენტი ქონდა გაკეთებული კიდევ ერთხელ ვიძახი სტუდენტებზე, რადგან ჩვენი პრიორიტეტია განათლება, რადგან შეიძლება დავასრულებ, აუცილებელია ჩვენ სტუდენტებს ხელი შეუწყოთ. ქვეყანა მუნიციპალიტეტში გვაქვს ძალიან დიდი მიგრაცია, ჩვენი ახალგაზრდები უმეტესი წილი, ვისაც საშუალება აქვს ამისი, გადის ქალაქიდან და უმეტესწილად მიდიან დედაქალაქში. ჩვენ ერთ-ერთი პირობაა, რადგან პირობა იმისა, რომ სტუდენტები წავიდნენ ქალაქში, ეს არის მგზავრობა. რადგან ყოველდღურად სოფლიდან ქალაქში ჩამოსვლა ლექციების გამო საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და ერთ-ერთი მასტიმულირებელი იქნებოდა მერის მუნიციპალიტეტის მხრიდან, რომ მომხდარიყო სტუდენტების ვაუჩერიზაცია და გარკვეულწილად დაფინანსება მომხდარიყო სტუდენტებისა, რაც თავის მხრივ მომავალში გულისხმობს სტუდენტური ტარიფის შემოღებას და დანერგვას გორის მუნიციპალიტეტში. და სამწუხაროდ მიუხედავად არაერთი დაპირებისა ქალაქის მერის მხრიდან, რომ ის იზრუნებდა სტუდენტებზე და ყველა ინიციატივას გაითვალისწინებდა, სამწუხაროდ მისაღებია ჩვენთვის და ძალიან კარგია გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი გაიზარდა, ნეტა კიდევ გაიზარდოს, მაგრამ სამწუხაროდ ერთი თეთრი ვერ გამოინახა ჩვენი სტუდენტებისთვის. ასევე მინდა ხაზი გაუსვა ინფრასტრუქტურული ერთ-ერთი მუხლია ესეთი ინფრასტრუქტურის მშენებლობა, ექსპლუატაციის შემცირებულია, სადღაც 8,693,002 ლარით. რატომ როცა ესეთი 8 მილიონით რა არის შემცირებული? მუხლობრივად შეგვიძლია ინფრასტრუქტურის მუხლი 0200 ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია, ექსპლუატაციის თლიანი შეგიძლიათ ბატონო სულა ნახოთ საკუთარი თვალით და უფრო ჩაშლილა თუ გაინტერესებთ საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაციის მოვლა შენახვის თანხებიც არის ასევე შემცირებული. ასევე შემცირებულია გზების მშენებლობა, რეკონსტრუქცია. განმარტებას გავაკეთებ ერთი თუ შეიძლება. ბექა. დაასრულოს განმარტებას გავაკეთებ. პირიქით გაზრდილია თანხები და ეხლა ბექა. ფაქტია ბიუჯეტის პროექტის სხვა რაღაცა. ბექა. კი. განმარტებას გავაკეთებ. დავასრულებ და შეგიძლიათ განმარტებას გავაკეთებ. ფაქტია, თქვენ საუბრობთ იმას, რომ ამას კი ძალიან კარგია, მაგრამ როდესაც ქვეყანაში სასწრაფოდ არის ინფრასტრუქტურული პროექტები გასაგრძელებელი და მეტი განსახორციელებელი, მაგრამ ბიუჯეტის პროექტის სრულიად განსხვავებული რაღაცას გვეუბნება და სხვა რაღაცას საუბრობთ. ანუ რაზე არის პრიორიტეტები, აქცენტები, რაზე არის გაკეთებული? მართლმადიდი ამბობს, რომ აქცენტები წელსაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გაკეთდება, ასევე განათლება იყო ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი. ინფრასტრუქტურული გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს ჩავხედავთ, ინფრასტრუქტურული პროექტების რიცხვი, ანუ თანხა შემცირებულია, სამწუხაროდ რაც არ უნდა გვიმტკიცოს ბატონო ზურა, მაგრამ შეგიძლიათ ნახოთ თლიანად მუხლი დავიწყოთ 0200 შეიძლება განმარტება გავაკეთო ექსპლუატაციაზე. წინაწელს ჰქონდა აუხსნა უბრალოდ არის რაზია საუბარი. ბექა აგიხსნა და 6 წლის განმავლობაში მუნიციპალიტეტში რა გაკეთა 16 მილიონი ფაქტია ჩადებული ამში. აგიხსნა არაფერი აქ სადაო არ არის, უბრალოდ მინდა რომ ერთი განმარტება გავაკეთო. ბექა საუბრობს იმაზე, რომ ინფრასტრუქტურული მიმართულებით არის თანხები შემცირებული. ბექა მან არის ასახული ის თანხები 2018 წელს, რომელზეც საუბრობ, რომელიც რეგიონალური განვითარების ფონდიდან დაგვემატა და ის თანხები ეხლა ასახული. ეს არის მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა. ბექა შეიძლება შენ ეს არ იცი, მაგრამ ამიტომ უნდა იკითხო. ბიუჯეტში არ არის. ფაქტია ბატონო. არა. ბექა, ბოდიშვილ დავამთავრებ. ბექა. მან არის ასახული წინაწლის ბიუჯეტში თანხები, რომელი თანხებიც მუნიციპალური განვითარების ფონდმა ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან ერთად თანადაფინანსებით განახორციელა და იმ პროექტებს ჩვენ საკრებულოს ხდომაზე დაუჭირეთ მხარი, კარგად მოგეხსენება იმ თემში, საიდანაც პირადად მე ვარ და პირადად თქვენ ხარ, განხორციელდა უამრავი სამუშაოები, თუნდაც ხვითი და ეს პროექტები არის დამატებული იმ ბიუჯეტში. რატომ აღარ ხორციელდება აღნიშნული პროექტები? ბატონო ბექა. და სხვა სოფლებში. ბატონო ძალიან ლოგიკური კითხვა. ბატონო ბექა. მე შენგან უფრო ველოდებოდი, რომ უფრო არგუმენტირებული ის იქნებოდა. ნამდვილად არ შეიძლება. ამას აქვს თავისი პროცედურები. თავისი პროცედურების დაცვით განხორციელდება ის პროექტები, ის მნიშვნელოვანი პროექტები ჩვენ უკვე ვიცით, რომელი პროექტებიც უნდა განხორციელდეს, ამაზე ჩვენ გვქონდა სამუშაო შეხვედრები. ის პროექტები არის ასახული უკვე ბიუჯეტის პროექტში,
რომელზეც არის საუბარი ის საგზაო მშენებლობებია თუ რაც უნდა დაფინანსდეს და ის თანადაფინანსების თანხებიც არის ბიუჯეტში წარმოდგენილი ჩვენი წილობრივი მონაწილეობა, რომელიც აუცილებლად აისახება ბიუჯეტში და ნაცვლად 39 მილიონისა ბევრად გაიზრდება. Როგორ შეიძლება იმაზე ვისაუბროთ და მოსახლეობას ვეუბნეოდეთ, რომ ინფრასტრუქტურული კუთხით არის შემცირებული თანხები, როდესაც 2 წუთის წინ საუბრობდით იმაზე, რომ სადღაც 7 მილიონით არის გაზრდილი და აქედან დიდი ნაწილი, სადღაც 4 მილიონ ლარზე მეტი ინფრასტრუქტურის მიმართულებით არის წასული. ფაქტია, ბატონო, ჩვენ უნდა რეალურად ვისაუბროთ და თუ არ ვიცით, იმაზე არ უნდა მოგვერიდოს აღიარება, რომ რაღაც შეცდომა გაიპარა. 2018 წელს გამოყოფილი იყო ფაქტია, ამოდენობის თანხები 2000 ბექა, აგიხსენით, თქვენ ხომ მივიხდით რაც წელთან შედარებით აღნიშნული პროექტების რაოდენობა, თანხების აგიხსენით ხარ სამსახის ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა ბიუჯეტის დამტკიცებას. სანამ ამ კითხვაზე პასუხს გაგცემდით, კიდევ რამდენიმე პუნქტზე მაქვს აქცენტი გაკეთებული და რაც არ ვეთანხმებით ჩვენ და რისი გაზრდაც მოვითხოვე და სამწუხაროდ მუნიციპალიტეტის მერიამ მოგწერა რომ მიმდინარე წელს თუ თანხები მოიძიეს შესაძლებელი იყო რომ გაზრდილიყო, ეს არის სოციალური მუხლი, რომელიც აუცილებლად არის თავიდან დასაწერი და ჩამოსაყალიბებელი და მოსამატებელი თანხები, მათ შორის ჩვენ ინიციატივით შევიდა საკრებულოში ინიციირებას ვითხოვდით მუხლისა სოციალურად დაუცველი როგორ მთლიანად ახლიდან არის გადასაწერი? ბევრი რამ არის ბატონო ზურა. სხვათა შორის საზოგადოება აღნიშნავდა, რომ მუხლები სოციალურ პროექტებში არ არის ჩაშლილი და ბევრი რამე ბუნდოვანია. მე უკაცრავად ვერ გავიგე თქვენი კითხვა ზუსტად დამოკონკრეტეთ. სოციალურ პროექტებზე მუხლები ბუნდოვანია, ანუ ჩაშლილად არ არის პროექტში წარმოდგენილი. მე არ ვიცი ხა ბოლოს კონკრეტულად დოკუმენტი წარმოადგინა რომელი მუხლზეა საუბარი? ვის შენიშვნები ვისი მხრიდან იყო წარმოდგენილი? სხვათა შორის ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა ამაზე განცხადებას. მე მესმის ახლა ბექასი მესმის, მაგრამ მე ამაზე ჩემი მოსაზრება მაქვს და არა მარტო ჩემი მოსაზრება. ეს წესი, რომელიც სოციალური დახმარების გაცემის წესია საუბარი, არის ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოში, შემიძლია ეს ხმამაღლა განვაცხადო და მოსახლეობისათვის გასაგები იყოს. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო წესი, რომელიც არის ყველანაირად დაბალანსებული და მაქსიმალურად მორგებული მოსახლეობაზე და ყველანაირად ვცდილობთ, რომ ეს შევინარჩუნოთ და ამ მიმართულებით უფრო დაიხვეწოს და უფრო წინ წავიდეს და ემატება შესაბამისად მუხლები. ეხლაც მოხდა ახალი სოციალური წესის მიღება, სადაც ბევრად გავაუმჯობესეთ ის ხარვეზები, რომელიც თუნდაც ხარვეზის სახით იყოს ნათქვამი, ხარვეზის სახით ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ სოციალური ქულები, რომელიც ამოვიღეთ და სოციალური, რა თქმა უნდა, სოციალური გაცემის წესია, მაგრამ საერთოდ ამოვიღეთ მუხლებიდან ეს სოციალური ქულები, რომ უფრო მორგებული იყოს და უფრო მეტმა ადამიანმა ისარგებლოს ამ სოციალური წესით. ერთ-ერთ პრიორიტეტად რჩება ისევ სოციალური მიმართულება, ჩვენ ამ მიმართულებით თანხები არ შეგვიმცირებია ნამდვილად. გაზრდეთ? თანხები არ არის გაზრდილი, უმნიშვნელოდ შეიძლება უმნიშვნელოდ იყოს გაზრდილი, მაგრამ ერთ-ერთ პრიორიტეტად რჩება და ის თანხები შენარჩუნებულია და ჩვენ ამ ვალდებულებას, რომელიც ავიღეთ ამ სოციალური წესით, შეიძლება მოხდეს თანხების დამატება, ან შეიძლება მოხდეს რაღაც თანხების დარჩენა, იმიტომ რომ ეს არის ისეთი წესი, რომელიც წესაც სრულიად ვერ განსაზღვრავ, იმიტომ რომ რამდენი ბენეფიციარი ისარგებლებს, რამდენი ადამიანი მიიღებს აქედან დახმარებას, ამას ესე ცალსახად ვერ იტყვი. ბატონო ზურაბ, საუბარი არის ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილის ხელფაზე. რადგან საკრებულოს თავმჯდომარმა ბატონმა დავით რაზმაძემ განმარტა, რომ ეს რეგულაცია ჩვენთვის მოულოდნელი იყო და მოგვიწია გარკვეული თანხების სხვა მუხლებიდან გადატანა და წელს უკვე აი ამან განაპირობა სწორად ერთგვარად თანხების მატება, რომ სპეციალურად გამოიყო ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილისთვის ხელფასი, რაც წინა წლის ბიუჯეტის პროექტის დამტკიცებისას არ იყო გათვალისწინებული. ამას გულისხმობ. ამაზე თუ იყო რამე წინააღმდეგობა თქო, რომ ეს მაგალითად როგორც კასპის მუნიციპალიტეტმა გააკეთა, მაგალითად თავმჯდომარებმა თქვა ეს უარი, რომ არ გვინდა ჩვენ და რაღაც დაზოგვა მოხდა ამ თანხების, მსგავსი პრეცედენტი თუ ყოფილა გორის მუნიციპალიტეტის მაგალითად. მე მსგავსი პრეცედენტი ნამდვილად არ მახსენდება, სამკაციან ფრაქციას წარმოადგენს ბექა და მე არ მახსოვს რომ ეთქვას ნაციონალურ მოძრაობაში ჩვენ არ გვინდა მოადგილე ყავდეს, არა. მე ბექა სხვა რამეს ვიძახი. მე უკაცრავ დავამთავრე. მე ნამდვილად არ მახსენდება რომ რომელიმე თვეს არ აეღოს ფრაქციის მოადგილის ხელფასი.
თქვენს ფრაქციას. თუ ამას ყოველთვის ვიძახი, მითხარი კი ბატონო. ჩვენ ბატონო ზურა არა, მე უბრალოდ ეხლა ესე არ გამოვა საუბარი, მე არ მინდა რომ ვილაპარაკოთ ისე რომ მოსახლეობისთვის იყოს გაუგებარი და მხოლოდ და მხოლოდ როგორც მიტინგზე და მათ შეცდომაში შეყვანაზე იყოს საუბარი. ესე არ გამოვა. აი ორივეს გეკითხე. მე მესმის ეს კანონით თავმჯდომარის კანონამდე არ იყო მაგალითად თავმჯდომარის მოადგილეს ხელფასი. ეს იყო გადადგმული ნაბიჯი, რომელიც იყო მიმართული იქით, რომ პარტიები და ფრაქციები გაძლიერებულიყვნენ და მათი მუშაობა ყოფილიყო უფრო ეფექტური, რათა მეტი საშუალება ჰქონოდათ მოსახლეობასთან შეხვედრების, მათი პრობლემების მოტანის შედეგი ნამდვილად არის კი. კარგი. ფრაქცია ქართული ოცნება ძალიან აქტიურად არის ჩართული, მუშაობს იმ პრობლემების მოგვარებაზე. ყველანაირად ეთყობა მე მესმის დავამთავრებ თუ შეიძლება. დავამთავრებ ბექა. კი ბატონო. დავამთავრებ თუ შეიძლება თქვენი ცდებართვით. რაც შეეხება იმ მიდგომებს, რომ მესმის ახლა ოპოზიციური მხრიდან რომ აუცილებლად ყოველთვის უნდა იყოს კრიტიკა, თუნდაც იმ სოციალურ წესზე, ინფრასტრუქტურაზე იყო ისეთი განმარტება ბექას მხრიდან, რომ მართლა კიდე აღნიშნავ, გამიკვირდა რა ბექა. შენი განმარტება გამიკვირდა, იძახი რომ თანხებია შემცირებული. მე მინდა ერთი აღნიშნო კიდე აუცილებლად, რომ როდესაც მიდის საუბარი იმაზე, რომ თუნდაც დაუბრუნდები ისევ იმ საკითხს მოადგილეებთან დაკავშირებით. შეიძლება. მოადგილეებთან დაკავშირებით. მოადგილეებთან დაკავშირებით რაც შეეხება და ბექას განმარტება რომ ეთყობა რომ ვერაფერს ვერ აკეთებენ. ბექა, გაზრდილი ბიუჯეტიც ვნახოთ, ის ბიუჯეტებიც ვნახოთ და ის სოციალური წესებიც ვნახოთ, რა თანხებით იყო წარმოდგენილი, ეხლა რო საყვედურებით ლაპარაკობ, რა თანხებით არის გაზრდილი და რა ვიცი, სხვა მიმართულებითაც, ინფრასტრუქტურული მიმართულებიც და მე მესმის, რომ ნამდვილად ძალიან ბევრი რამეა გამოსასწორებელი, იმ მიმართულებით, რომ მეტი პრობლემაა, ძალიან მეტი პრობლემაა დაგროვილი, ეს პრობლემები არ დაწყებულა დღეს და გუშინ. ჩვენ ვართ ერთი თემიდან წარმოდგენილები მე და ბექა. მე და ბექამ ძალიან კარგად იცის, რამდენი ხნის დაგროვილ პრობლემებზე იყო საუბარი. სოფელი შინდისიდან არის ბექა, მინდა ბექას შევახსენო, რომ 25 წლის მანძილზე იყო დარჩენილი 100 ოჯახი სასმელი წყლის გარეშე, იყო 64 ოჯახი ისეთ pirobებში, რომლებიც შინდისის გმირების დავამთავრებ დავამთავრეთ კი ბატონო, მაშინ მგონი საჭირო აღარ ყოფილვათ ისაუბრეთ მონოლოგის რეჟიმში კი ბატონო. მე უბრალოდ ვალდებული ვარ, როდესაც იძახის რომ არაფერი არ გააკეთეთ, ამაზე განმარტება გავაკეთო და ის 2 წუთი დრო მომცეთ, რომ ამისი განმარტება ჩვენი მოსახლეობისათვის იყოს გასაგები. მე მესმის, რომ რა თქმა უნდა, ბევრი რამეა გასაკეთებელი და მოსახლეობას ძალიან ბევრი რამე აწუხებს და ზუსტად ამიტომ დავიწყე ამაზე საუბარი. გაცილებით ბევრი იყო დაგროვილი გასაკეთებელი და ამ წუთში ზუსტად მაგიტო აღნიშნე, რომ ბექამ აღარ მომც ამისი გაგრძელების საშუალება. სოფელ შინდისში ცხოვრობს და იცის წეღანაც დავიწყე და გავაგრძელებ იმას ოჯახში აღარ ვიყი. 64 ოჯახი შინდისის გმირების მემორიალის წინ. ცხოვრობდა ისეთ პირობებში, რომლებიც სადარბაზოში ვერ შედიოდნენ. იმიტომ რომ ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ ჩავარდებოდა და ზოგს ფეხიც აქვს მოტეხილი. ისეთ გაუსაძლის პირობებში ცხოვრობდნენ და გადაბრძანდით, ნახეთ ახლა როგორ არის გაკეთებული, რას ვაკეთებთ, იმაზე საუბარი არ შეიძლება, უნდა ვაღიაროთ. რაც კეთდება, უნდა ვიყოთ ობიექტურები, რაღაცა კეთდება, ძალიან ბევრი რამე გასაკეთებელია და ამაზე ძალიან მიზანმიმართულად და უფრო მეტი მონდომებით და უფრო გაზრდილი ბიუჯეტით, უფრო უკეთესად მოვაგვარებთ და მათ პრობლემებს მაქსიმალურად ვეცდებით, რომ გაგეთანხმებით, იმაში ძალიან ბევრი პრობლემაა და თვითპიარში განსაკუთრებით უმაღლეს შეფასებას მოგცემდით ბატონო ზურა და 21 საუკუნეში სასმელ წყალს ამად მოსახლეობას და თუ შეიძლება ძალიან დიდი ხანი მინდა თუ შეიძლება პიარზე თუ საუბარი წავიდა ერჩენობას 4 კუთხიდან ახსნიდით კარგი სირცხვილია ბექა რა თქვენ გულში არიან დღეს მოკალათებულები ბატონო ზურა და თქვენ გულისევრად უნდა ესაუბროთ იმ გახსნა დაყურვაზეც თუ კონკრეტულად გაინტერესებთ, რაც შეეხება უშუალოდ წეგან ხელფასებზე ბრძანებით, ჩვენ გასაგებად შეიძლება მოგისმენთ მე. რაც შეეხება
ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე და მის ანაზღაურებას ჩვენ არ ვითხოვდით რომ გაზრდილიყო თანხები ან საერთოდ ეს შტატი დანიშნულიყო და დღესვე კიდევ ერთხელ ვიძახით მზად ვარ უანგაროდ იმუშაოს ამ ადამიანმა და მთლიანად ფრაქციამ ასე რომ ამ თემით უტრირება რომ აი თქვენს მათ შორის დიახვირებით იმიტომ კანონის თანახმად როგორც სხვა დაინიშნა შესაბამისად ქონდა ჩვენს უფლება მათ შორის მიუხედავად არაერთგზის მოთხოვნისა მიუხედავად არაერთგზის მოწოდებისა საკრებულოს ხდომაზე ბიუროს ხდომაზე ჩვენი მოთხოვნა არ გაითვალისწინდა შესაბამისად როგორც სხვა ფრაქციებმა შესაბამისად ყავს ჩვენს ფრაქციის მოადგილე ვასილისა ჯაბახიძე რაც შეეხება უშუალოდ აი წეგან საუბრობდით რომ აი გავაკეთეთ მართალი ბრძანდებით რომელ ხელფასებზე და შტატებზე უნდა ვისაუბროთ როცა უაღრესად არის გაჭირვებული მოსახლეობა კი გააკეთეთ თქვენ მართალი ბრძანდებით შეძელით და მხოლოდ არჩევნების პერიოდში არიგეთ 5 კილო კარტოფილი და 5 კილო ხახვი მართალი ბრძანდებით უაღრესად გაუჭირვეთ ხალხს სირცხვილია მართლა ბატონო ზურა არჩევნების პერიოდში გაბრძანებულნი თქვენი წარმომადგენლები და არიგებენ თუნდაც შინში თუნდაც ექცეულში ოფიციალური ფაქტები არსებობს ქალბატონი თამარ მურალოვა რომელიც დადიოდა და თქვენ რო არიგებდა კარგი დამშვიდობა ბიუჯეტის პროექტს და ვისაუბროთ სხვა თემაზე და მოგიწევთ დავასრულეთ თუ შეიძლება ძალიან მოკლედ რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტს ფაქტია საიდან არის მოძიებული როგორ არის ეს კიდევ სხვა საკითხია მაგრამ ამოდენობის თანხა როდესაც არის მიმდინარე წელს გათვალისწინებული ანუ ამ შემთხვევაში მე მქონდა შენიშვნა თუ ამდენი თანხა შეძლო მუნიციპალიტეტმა პროექტები დასაფინანსებლად და 2018 წელს ძალიან კარგი საქმე გაკეთა თუნდაც სოფელ ქვემოხუჩიო გზა დაიგო მივესალმებით ამას წელს რატო არ არის ამ იგივე ოდენობის თანხები თუ მეტი არა კითხვა გქონდა ამასთან დაკავშირებით და თქვენ ჩემს კომპეტენციაზე და ჩემს განათლებულობაზე აქცენტი გააკეთეთ კი ბატონო თქვენ ხარ 6 წელია დავასრულებ თუ შეიძლება 6 წელია ხელისუფლებაში ბრძანდებით თქვენ და შესაბამისად ეთყობა მუნიციპალიტეტი რა გაკეთდა კომპეტენციაზე უკასრავად რა ბექა კომპეტენციაზე შენ პირად შეურაცხყოფად ნამდვილად ნუ მიიღებ მე შენთვის პირადი შეურაცხყოფა ნამდვილად არ მომიყენებია და შენ კარგად იცი ჩემი დამოკიდებულება რომ ყოველთვის ძალიან კონსტრუქციულად და ჩვენი ურთიერთობა არასდროს არ ყოფილა იმ საზღვრებში რომ ერთმანეთისთვის ან შეურაცხყოფა ან მსგავსი რამე მომხდარიყო მე უბრალოდ განმარტება გავაკეთე და გითხარი რომ თანხები არ არის სასახული და მე შენგან მაგიტო გამიკვირდა უფრო მეტად შეიძლებოდა ამისი გადამოწყობა იყო ძალიან ადვილი რაც შეეხება ეხლა რაც შეეხება ეხლა ვიხართ შეგეძლო იგივე ოდენობის სიუჟეტის გასვლის შემდეგ დავუდგებით ისე ეთერში სწორედ ეს სიუჟეტი ეხება ბიუჯეტის პროექტის განხილვას 2019 წლის დოკუმენტს რომელიც გაერთიანებულმა კომისიებმა 19 ნოემბერს განიხილეს ცოტა დავუდგეთ ეხლა ერთი რამე უნდა გითხრა ორი თქვით გისმენთ შენგან მართლა გამიკვირდა რა ანუ დავასრულებთ შენგან მართლა გამიკვირდა მაგ თემაზე კითხვის დასმა ის კარტოფილებისა და ხახვის დარიგება არ გაგიკვირდათ ხო? მანდამდეც მივალ, ჯერაზეც გელაპარაკები. კი ბატონო. მან ის თათი არ იმასო თუ 2018 წელს შეძლო მუნიციპალიტეტმა და იყო ამდენი გამოყოფილი კეთილი იყოდა აბა რატო იღებს მუნიციპალიტეტი? როგორ ამიხსნით თქვენთვის როგორც არის ისე ახსენეთ თუ 2018 წელს შეძელით და დააფინანსებინეთ აღნიშნული პროექტები. ბექა კიდე დაფინანსდება. კიდე დაფინანსდება. რო დაფინანსდება თავის წესი და ვადები აქვს. ბექა ჩვენ უნდა მივიღოთ საკრებულოზე. ბრუნდებით სტუდიაში სტუმრებთან ერთად განვიხილოთ 2019 წლის ბიუჯეტის პროექტს. მე შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუმრები საკრებულოს წევრები არიან მართველი გუნდიდან ქართული ოცნება ზურაბ ყაჯრიშვილი და ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ბექა ქორჩილავა. ბატონებო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ შეიძლება ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით ვისაუბროთ უშუალოდ და მე მექნება კითხვა აიპებთან დაკავშირებით ესეც ერთ-ერთი აქტუალური საკითხი არის ხოლმე 2 მილიონით გაიზარდა მხოლოდ სკოლამდელი აღზრდის სააგენტოს ბიუჯეტი როგორც ჩვენთვის ცნობილია და მთლიანად 13 მილიონზე მეტი ანუ 13,727,300 ლარით არის აიპების მთლიანი დაფინანსება გაზრდილი. ჩვენი ინფორმაციით ასევე ცნობილი გახდა რომ აიპი ამ ბაღების მართვის სააგენტოს გარდა ბიუჯეტი გაიზარდა კეთილმოწყობის სააგენტოსაც. თუ არის კონკრეტული საფუძვლები, რამაც განაპირობა ეს მატება და სხვა აიპებთან დაკავშირებით რას გეტყვით ბატონ ზურა, რამდენად მიზანმიმართულად არის ანუ გაცემული თანხები, იქიდან გამომდინარე რომ ანუ თუ რეალურად ემსახურებიან აიპები იმ საქმიანობას, რაშიც უშუალოდ გაიწერა ეს თანხა. კი ბატონო, მაშინ მე ნამდვილად არ მინდა ეხლა რომ ჩვენი ფორმატი
იმ მიმართულებით არ წავიდეს, როგორც თქვენ დასვით ახლა კითხვა, მაგრამ მაშინ გთხოვთ, რომ პატარა განმარტება ახლა წეღან ბექამ პატარა პოლიტიკური განცხადებები გააკეთა და ამასთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ 2 წუთიან განცხადებას ამ კითხვის შემდეგ გავაკეთეთ. კი ბატონო, გეტყვით ნამდვილად საბავშვო ბაღების IP-ის დაფინანსება ნამდვილად არ არის გაზრდილი 2 მილიონით, როგორც ვიცი, 1 მილიონით არის გაზრდილი. აქ არის გათვალისწინებული, როგორც ვიცი, საგენტოს მოლოდინგი როგორც მოგვეწოდეს. სუბსიდია გაზრდილი და ნამდვილად ძალიან კარგია და ძალიან მისასალმებელია. 6150 ბავშვი დადის საბავშვო ბაღებში. მოგეხსენებათ, შარშან სტანდარტების მიხედვით მოხდა იქ კვების რაციონის გადახედვა და საბავშვო ბაღებში კვება მოიტყვენ ძალიან არის გაუმჯობესებული და ძალიან არის გამოსწორებული იმ სტანდარტების მიხედვით. ამას ყველა აღიარებს და მოგეხსენებათ, ის თანხები ჩვენ ვაღიაროთ, უნდა ვთქვათ, მე ნამდვილად არ მაქვს მოსარიდებელი, რომ ნამდვილად სხვა რაღაცას უფრო შედარებით მოაყდა, იმიტომ რომ უკვე დაგეგმილი იყო ბიუჯეტი და შემდეგ ამ სტანდარტების გათვალისწინება არ იყო საკმარისი. ეს თანხები ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ბავშვებისათვის უფრო ხელმისაწვდომი გახდეს ის განათლება, ის საშუალება, რომელიც მათთვის არის მნიშვნელოვანი განვითარებისათვის. აქ მე როგორც ვიცი, სუბსიდიის სახით გადანაწილებულ სადღაც 1 მილიონზე მეტია, გადაანაწილებს საბავშვო ბაღების სააგენტო და მე როგორც ვიცი, პერსონალზე ნამდვილად არ იგეგმება არც ერთი თეთრი გაზრდა, უბრალოდ სააგენტოში დასაქმებულ თანამშრომლებზე არ მოხდება ხელფასების გაზრდა, ეს იქნება უშუალოდ საბავშვო ბაღების პერსონალთან დაკავშირებით და ყველა თანამშრომლს შეეხება ბატონო ზურა თუ უშუალოდ რა თქმა უნდა, მე უბრალოდ არ მაქვს ახლა ამაზე ჩამოყალიბებული და კონკრეტულად არ ვიცი რა თანხებით მოხდება, მაგრამ ის ნამდვილად ვიცი, რომ პერსონალს აუცილებლად ყველას შეეხებათ. პროცენტული მაჩვენებელი თუ არ თქვენ ცნობილი რა ნაწილი ამაზე ნამდვილად ვერ ვისაუბრებ, როგორ გადაანაწილებენ თანხებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იმ პერსონალისათვის, ნამდვილად ამაზე საუბარი იყო, ბექაც დამეთანხმება, რომ ყველა მხარს უჭერდით, რომ პერსონალისათვის თანხების გაზრდა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ბიუჯეტი გვაძლევს საშუალებას, რომ მათ мотиваცია გაუზარდოთ და ისინიც, რო იტყვიან, უფრო მეტი ენთუზიაზმით იმ პატარებს, იმ 6150 ბავშვს მეტი მონდომებით და მეტი ხალისით მოემსახურებიან. რა შეეხება კეთილმოწყობის სააგენტოს რამ განაპირობა ბიუჯეტის მატება წელს? კეთილმოწყობის სააგენტო დაახლოებით მე როგორც ვიცი, სადღაც 500.000 ლარით არის გაზრდილი. რა თქმა უნდა, ეს იქნება ბევრად მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი, უფრო მეტად მოწესრიგებული ქალაქი, მეტად მოწესრიგებული რაიონი. აქ ემატება, როგორც ვიცით, მიმართულებები სოფლად დაემატა ეს ნაგვისურნები, მათი გამოტანა, მეტ შრომას მოითხოვს იქ, რომ შეიძლება იქ პერსონალთან დაკავშირებითაც მოხდეს უშუალოდ იმ ადამიანებზია საუბარი, ვინც მონაწილეობას იღებენ იმ დასუფთავებით სამუშაოებში და ასე შემდეგ. ბევრად ხარისხიანად მოხდება ამ სამუშაოების შესრულება და ესეც ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. სწორედ ამ ახალ 2019 წლის ბიუჯეტის პროექტში ის მნიშვნელოვანი საკითხები არის გათვალისწინებული, რომელიც უშუალოდ მოსახლეობისათვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია. ბეკა, რას ფიქრობთ IP-ებთან დაკავშირებით, როგორც აღნიშნეთ, დაფინანსება 2019 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებულია, რომ გაეზარდოთ გარკვეულ ნაწილს ყოველ შემთხვევაში. თქვენი შეფასებით და დაკვირვებით, რამდენად ასრულებენ იმ საქმიანობას IP-ების თანამშრომლები, რაც უშუალოდ ხელფასის სახით, ანაზღაურების სახით უშუალოდ დაფინანსება, რაც არის მათზე გამოყოფილი. მოდით საბავშვო ბაღების გაერთიანების IP-ით დავიწყოთ. ჩვენი ერთ-ერთი ინიციატივა იყო, რომ საბავშვო ბაღებში მომუშავე პერსონალს გასწოდათ ხელფასი. და მივესალმებით ამ წამოწყებას და ამ ასე ვთქვათ წინგადადგმულ ნაბიჯს, რომ გორის მუნიციპალიტეტის მერიამ როგორღაც ერთი ინიციატივა მაინც დააკმაყოფილა ჩვენი არა სრულყოფილად, მაგრამ რაღაც დონეზე მაინც. მივესალმებით ამ გადაწყვეტილებას, ძალიან კარგია რომ მოხდება სტიმულირება იმ ადამიანების, ვინც უშუალოდ ზრდიან ჩვენს მომავალ თაობას და ჩვენს სკოლამდელ აღსასდელებს, ძალიან კარგია, მაგრამ რაც შეეხება სხვა IP-ებს, ზოგადად IP-ები გადაბერილია და მათ შორის საბავშვო ბაღების გაერთიანების IP-ით, მთლიანად გორის მუნიციპალიტეტი არის ნეპოტიზმში, მათ შორის გორის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღების გაერთიანება ლიანა კოვზიაშვილის IP-ში არიან
ძალიან ბევრი საკრებულოს წევრების ოჯახის წევრი, მათ შორის ქართული ოცნების აქტივისტები და საქმებულები და ეს ტენდენცია არის გაგრძელებული სხვა აიპებშიც. კონკრეტულად შეგიძლიათ დავისაუბროთ? ძალიან ბევრი ადამიანია ამაზე მოგვიანებით ჩვენი ფრაქცია კიდევ ერთხელ გავაკეთებთ ვრცელ რეპორტაჟს და ანუ ყველას შეუძლია თავისი თვალით ნახოს ვინ სად როგორ და რანაირად მოსახლეობისთვის რომ გასაგები იყოს მეც მაინტერესებს დააკონკრეტე არ ვიცი მე ვიზე საუბრობ პირადად ჩემზე ნამდვილად ვერ ისაუბრებ და ვერ იტყვი ხო ვიზია კონკრეტულად რომელი საკრებულოს წევრზეა საუბარი თვითონ საკრებულოს წევრებიც არიან აიპებში დასაქმებულები ძალიან კარგად იცით ვინც ბექა თქვი ახლა შემემწუში საკრებულოს წევრების არა საკრებულოს წევრების ოჯახის წევრები და კონკრეტული თუ იცი ერთი მითხარი ლოზუნგებს უარ დაემსგო ზაქარია მებადური თუნდაც ზაქარია მებადურის ოჯახის წევრები არიან დასაქმებულები გორის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი ზაქარია მებადური ქართული ოცნების კი ბატონო წევრები დასაქმებულები არიან ქალბატონ ლიანა კოზიაშვილის აიფში ოჯახის წევრები კი ბატონო მეუღლე და თავისი შვილი მეუღლე სად არის აიფში დასაქმებული საკრებულოს აპარატშია დასაქმებული ადამიანები და არანაირ კავშირში არ არისო ასე რაშუაში ახლა მებადურის ცოლი ჯერ ერთი არ არის დასაქმებული ბაღების გაერთიანება და მისი ბიჭია დასაქმებული მებადურის ცოლია ფაქტი არსებობს ბატონო ზურა მისი მეუღლე არის საკრებულოს აიფში აპარატში დასაქმებული და მისი შვილი არის დასაქმებული საბავშვო ბაღების გაერთიანებაში არაერთი ფაქტი არსებობს ამის შესახებ არაერთი ადამიანი ამაზე მესმის გასაგებია და დეტალურად აღარ დავიწყებ ამაზე საუბარს რაც შეეხება აიპების დაფინანსებას კარგით და ის დრო რაც ვითხოვე ძალიან გთხოვთ რომ გავაკეთო შეიძლება განსაკუთრებით კიდევ ერთი აქცენტი განსაკუთრებით მინდა გავამახვილო აი სკვერებისა და გაზონების ექსპლუატაცია რეკონსტრუქცია მოვლა შენახვის მუხლი გვაქვს ჩადებული აქ ჩვენ ზაფხულის პერიოდში ნათლად ხედავდით რა მდგომარეობაშია სკვერები და გადამხმარ გადატრუსულია და აი როგორ აპირებენ მაინტერესებს როცა ეს აიპი ჯერონად როგორ ჩანს ვერ ასრულებენ სამუშაოებს და ამ შემთხვევაში 350.000 თუ 367.000-ით აქვს დამატებით გაზრდილი თანხები და რა იგეგმება ამ გაზრდილი თანხებით როცა ერთადერთი ავტომობილი ყავს როგორც მოსარწყავად თუ შეიძლება რომელიც გვითხრეს რომ არის დაზიანებული და არ ფუნქციონირებს აი როგორ უნდა მოუარონ ან თანხებს რატო ვიხდით თუ შედეგზე ორიენტირებული არა ვარ თუ შეიძლება რომ ვიპასუხოთ ბატონო ზურა ამ საკითხს ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ გაგცემთ პასუხს და ის დრო რაც ვითხოვე თუ შეიძლება რომ განმარტება გავაკეთო. რაც შეეხება გაზრდილ ბიუჯეტს კეთილმოწყობის სააგენტოსთან დაკავშირებით ამაზე წერილ გავაკეთე განმარტება და კიდე დავაკონკრეტებ და ვიტყვი ეს თანხები არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ბევრად ხარისხიანი მომსახურება მივიღოთ თუნდაც იმაზე რომ საუბრობდით ახლა რომ სკვერებზე და გაზონებზე და ასე შემდეგ გაზრდილი თანხით აუცილებლად გაკეთდება ის პროექტები და ის სამუშაოები განხორციელდება, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ რაზე საუბრობთ, არ ვიცი, მე გასულ წელს დამატებით კადრების აყვანაზე არის გაიხარჯება ეს თანხა? არა, ეს თანხა არ არის გათვალისწინებული დამატებით კადრებზე. მე ამაზე ახლა ზუსტად კონკრეტულად პასუხს ვერ გაგცემთ, იმიტომ რომ ეს გამოიყოფა სუბსიდიის სახით და ეს სუფთად მათი გადასაწყვეტია. ჩვენ მხოლოდ ის მომსახურების ხარისხი გვინდა ვიხილოთ, რომელზეც სულ ყველა ვართ მონდომებულები, რომ იყოს გაუმჯობესებული მომსახურებას გულისხმობთ უფრო მეტად მოვლილი სკვერები, უფრო მეტად ხარისხიანად გაკეთებული ის სამუშაოები, რომელიც მათზეა დაკისრებული და ამ მოვალეობას ვფიქრობთ ძალიან კარგად განახორციელებს ეს აიპი და თუ არ განახორციელებს, ჩვენ შეგვეძლება საკრებულოს გვაქვს ის ზედამხედველობის ფუნქცია, რომ მათ ის საყვედური უთხრათ და ის შენიშვნები უთხრათ, ამაზე არ მოგვრიდებია განსხვავებით სხვა დროისაგან, რომ ამაზე საუბარი არ ყოფილიყო. მიმდინარე წელს თუ ხონდათ შენიშვნა? ამ აიპის შენიშვნები იყო ნამდვილად საკრებულოს ხდომაზე ბექასაც ახსოვს, ძალიან ხმამაღალი საუბრებიც იყო, რაღაცა ხარვესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, იყო ბევრგან ძალიან ობიექტური მიზეზებიდან გამომდინარე, ბევრგან იყო რაღაცა სხვა პრობლემებით გამოწვეული, მაგრამ ამ საკითხებთან დაკავშირებით იყო ყოველთვის შენიშვნები და მიდიოდა ამაზე მსჯელობა, ესეც უნდა იყოს, არ უნდა ვიყვეთ თვითკმაყოფილები რაღაცაზე და იმ პრობლემაზე აუცილებლად ხმა უნდა ამოვიღოთ და უნდა ვისაუბროთ.
და ამაზე ბექამ კარგად იცის, ჩვენთან საკრებულოში არა აქვს არავის ამისი შეზღუდვა და ყველა იძახის იმას, რაც არის გასაკეთებელი და ამაზე არ ედება არავის საუბარი. ეხლა რაც შეიძლება ის 2 წუთი გთხოვეთ, რომ პატარა განმარტება გავაკეთო ეხლა. აქ საუბარი მიდის იმ თემაზე, ეხლა მე ბექასი მესმის ეხლა პოლიტიკური განცხადებები უნდა გააკეთოს და ვცდილობ მე მესმის შენი გადმოსახედიდან მინდა რომ რაღაცნაირად გაგიგო, მაგრამ ობიექტურად ვისაუბროთ ეხლა. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ წეღან პიარზე დაიწყე ბექა ჩემპიონთან დაიწყე საუბარი და ძალიან მოკლედ შეგახსენებ, რომ ერთი და იგივე შენობას 4 მიმართულებით თუ ხსნიდნენ ისინი პორტირებულები თქვენ ბექა დამამთავრებინე ჩემი გუნდის წევრი არავინ არ არის და ვინც აკეთებს კი ბატონო ვინც ამას აკეთებს და ძალიან კარგად იცი არაფერი ჩემი გუნდის წევრი არ არის რა მიდგომაც იყო შენ ძალიან თქვენი გუნდის გვერდით გას ის ადამიანი საუბარი იმაზე ეხლა რომ ის არჩევნების რაღაცა თემით შეეხო და დაკნინება და იქ რაღაცის მიტანა და რაღაცის დატარება მე მინდა სრული პასუხისმგებლობით გითხრა თუ რაიმე კონკრეტული ფაქტი გაქვს აი აქ ვზივარ და ჩემზე მითხარი თქვენი გუნდის წევრები იყვნენ თუნდაც თამარ მურალოვი რომელიც ეს საფიაკიდან წამლებს ვიდულობდა და თქვენი კოორდინატორები ზიდავდნენ ბექა თქვენი მერის წარმომადგენლის ერთი რამე არიგებდნენ სურსა არაერთი თუ რაიმე შენ კონკრეტული ფაქტი იცი და კანონდარღვევა იცი მიმართე შესაბამის სამსახურებს შესაბამისი არგუმენტირებული ფაქტებით ესი არ გამოვა მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა მე რახან ამ თემაზე დავიწყეთ საუბარი მაშინ გეტყვი მე ბევრისგან გამიგია და ეხლაც გეტყვი რომ ცდილობდი დადიოდი თუნდაც პირადად შენზე მაქვს ესეთი ინფორმაცია დადიოდი და შეცდომაში შეყავდა მოსახლეობა და პენსიონერებს ეუბნეოდი რომ აი ჩვენ რომ მოვალთ ახლა 400 ლარი გაუცილებლად აი მე შენ გეკითხები ამ პენსიონერებს როდესაც ამას ეუბნეოდი ეს ხო იცი რომ ტყუილია ბექა რომ პრეზიდენტი ვაშაძე ვერანაირად ვერ გაუკვირდა 400 ხო გამოდიოდა ეს ტყუილი ბატონო ზურა ძალიან ბევრმა ადამიანმა მიწდა და ბევრ ადამიანს ზუსტად აი ესეთი შეცდომაში შეყავდა ბექა კარგით მოდით თვითმმართველობის თემას რატო სიმართლეს რო გეუბნები რატო დასასრულს უახლოვდება სიმართლეს გეუბნები ბექა მე სრული პასუხისმგებლობით ბექა შენ დროში ისაუბრე ნუ ბრაზდები სიმართლეს როცა გეუბნები სიმართლემ წარია და ბრაზდები დამშვი დამამთავრებინე თუ შეიძლება და შემდეგ ისაუბრე დამამთავრებინე ძალიან დამამთავრებინე კონკრეტულ ფაქტებზე გითხარით ვისაუბრე მე რაც გითხარი ახლა მტკივნეულია მაგრამ სიმართლემ წარია და აღარ მაცდილო საუბარი დავამთავრებოდი მე არასდროს არ მიკადრია მართლა გეუბნები შენ ძალიან კარგად იცი რომ ნებისმიერი ამომრჩევლისათვის მიუხედავად იმისა რომ მარტო არა ვარ 2000 ახალი მოწვევის საკრებულოს წევრი წინა საკრებულოშიც ვიყავი და არც ერთი ამომრჩევლისათვის შემიძლია ნამდვილად თავაწეულო თვალებში შევხედო ტყუილი არასდროს არ მიკადრია და არ მითქვი არც არჩევნების გუნდის და ბექა მე ჩემზე მესაუბრე და არგუმენტებით ვისაუბრე და თუ რაიმე კანონდარღვევა იცი მიმართე მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა ეს არ შეიძლება. მოსახლეობა შეცდომაში თქვენ შეიყვანეთ. თვითმმართველობის თემის სტატუსზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, როდესაც ორი მუნიციპალიტეტის შერწყმა გაერთიანებაზე იყო 2017 წელს საუბარი. ჩვენ ველოდებოდი და ასე დაანონსა მმართველმა გუნდმა, რომ ამით მოხდებოდა ერთ-ერთი არგუმენტი იყო ის, რომ თანხები დაიზოგებოდა. რა მივიღეთ დღეს, როდესაც ერთი წელი გავიდა თითქმის თვითმმართველობის არჩევნებიდან, რეალურად დაიზოგა, თუნდაც ამ აიპების შერწყმა გაერთიანებით, მუნიციპალიტეტების გაერთიანებით თანხები თუ დაიზოგა და ის რაც ჰქონდა მაგალითად გასულ წლებში, როდესაც ცალ-ცალკე მუნიციპალიტეტები არსებობდა, როგორ ფიქრობთ, მაშინ უფრო მეტი თანხა იხარჯებოდა, ვიდრე წელს მაგალითად 2018 წელს და მომავალშიც? მესმის ახლა კითხვა თქვენი რა თქმა უნდა ეს მრავალმხრივი მიმართულებით შეიძლება ამ თემაზე საუბარი და ეს გადაცემა თუ მოგცემს იმის ფორმატს რომ ამ თემაზე სიღრმისეულად ვისაუბროთ რა თქმა უნდა
მუნიციპალიტეტების განვითარება დეცენტრალიზაციის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია და გამსხვილებული მუნიციპალიტეტები ვფიქრობ უფრო ის გამოწვევა იყო რა მოცემულობაში ჩვენ ვიყავით. და რა თქმა უნდა დროთა განმავლობაში შეიძლება ამისი უფრო დახვეწა, მაგრამ ის მოცულება რომელშიც ჩვენ ვიყავით, რა ვიცი, მე ვფიქრობ რომ ნამდვილად ძალიან სწორი იყო. ანუ ამ სტატუსის გაუქმებამ სასარგებლო შედეგი მოხდა. მე მესმის ახლა კიდევ თქვენი კითხვა და ეს ცოტა ისეთი ფორმატია რომ ამ ფორმატში სასაუბროთ არა ვართ მოსულები, მაგრამ პირადად ჩემ აზრს გეუბნებით, იყო მოცემულობა ნამდვილად ისეთი, რომ ამ ორი მუნიციპალიტეტის შერწყმით ამ მდგომარეობაში უფრო მოქნილი და უფრო ეფექტური იქნება მუნიციპალიტეტი. იქ იყო სხვა ძალიან ბევრი ისეთი ხარვეზები, რომელიც იმ მოცემულობაში იყო წარმოქმნილი. თუნდაც ელემენტარული გორის მუნიციპალიტეტი რაიონი იყო წარმოდგენილი ქალაქ გორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, მას უწევდა მრავალი მიმართულებით შენობების ქირის გადახდა და სხვადასხვა არის ფორმატი, ახლა ეს ფორმატი თუ ამის საშუალებას მოგცემს, ну რა ვიცი, შეიძლება სიღრმისეულად საუბარი, მაგრამ ეს იყო იმ დროისათვის, ეს იყო იმ დროისათვის, ეხლა მე ამაზე ზუსტად არა ვარ ჩამოყალიბებული და რა თქმა უნდა, მოხდებოდა ის მე რაც ვიცი, ის მაგალითად ის აიპები აღარ არიან იმ ქირით გასულები აღარ იხდიან იმ ქირის გადასახადს, ეს ხდება უკვე მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობაში არიან განთავსებულები, ამ მიმართულებით ნამდვილად თანხები დაზოგილია რაც ვიცი და რა ვიცი, ხო დანარჩენზე შეგიძლიათ ცალკე გადაცემა მიუძღვნათ და რა ვიცი, იბატონო. ვფიქრებთ, მართლაც საინტერესო თემაა, მე ვფიქრობ. გისმენთ. რაც შეეხება ამ გადაწყვეტილებით, ვფიქრობ, რომ ქართულმა ოცნებამ მიიღო მორიგის სამარცხვინო გადაწყვეტილება და თემს რაიონს ამ შემთხვევაში დააკარგინა განვითარების პერსპექტივა. ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო მიღებული, როდესაც მიიღეს ეს გადაწყვეტილება და მოახდინეს დეცენტრალიზება და ასე ვთქვათ, რაიონი ცალკე იყო. ვფიქრობ, რომ ეს იყო უფრო წინ გადადგმული და განვითარების პერსპექტივა მეტი ჰქონდა ამ შემთხვევაში. და შესაბამისად იმ მიზეზით, რომ ქამრების შემოჭერის პოლიტიკის გატარება სურდა და თანხები უნდა დაეზოგათ, მე ვფიქრობ, რომ ეს პირიქით უკან გადადგმული ნაბიჯი იყო და ვფიქრობ, ეს არ არის ის იმ გამოწვევაზე პასუხი, რაც დღეს 21 საუკუნეში მუნიციპალიტეტმა უნდა შევთავაზოთ მოსახლეობას, რადგან მნიშვნელოვანია დეცენტრალიზება, მნიშვნელოვანია განვითარდეს როგორც ქალაქი, ასევე თემი და სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ ქალაქსია ორიენტირებული ამ შემთხვევაში და ქალაქის განვითარებაზეა და სამწუხაროდ სოფელი ამ შემთხვევაში იჩაგრება და ჩემთვის ჩემი სუბიექტური აზრია, რომ უმთავრესი და უმნიშვნელოვანესია მოხდეს დაუყოვნებლივ ამის დეცენტრალიზება და გაყოფა ისევ. კი ბატონი ზურა საუბრობდა, რომ ეგ თანხები დაიზოგაო და ორი ადმინისტრაციული ორ შენობას ვიყენებდით და პრინციპში ეხლაც ეგრევე ვიყენებთ, ანუ ჭალაში და სადგურში, ну აიპებისთვის ოქირაობითო და ასე შემდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანია ჩემი სუბიექტური აზრით თემის განვითარებისათვის. გასაგებია. და გადაცემა დასასრულს უახლოვდება, აუცილებლად უნდა შეგეკითხო დაუჭერ თუ არა მხარს ამ სახით ბიუჯეტის პროექტს, რაც არის წარმოდგენილი და ბატონ ზურასთან მექნება ბოლოს შეკითხვა ასევე, როგორ ფიქრობთ ამ ბიუჯეტით მომავალ წელს რა სასიკეთო ცვლილებებს უნდა ველოდოთ მუნიციპალიტეტში? პირველ რიგში რაც შეეხება ჩვენს ფრაქციას, ფრაქციამ ვიმსჯელეთ აღნიშნულ პროექტთან პირველი პროექტი, როდესაც შემოვიდა და ჩვენი შენიშვნები გადავგზავნეთ. უახლოეს დღეებში გვაქვს ჩანიშნული ფრაქციის ხდომა, სადაც დავაფიქსირებთ ჩვენ გუნდურად ჩვენს პოზიციას და ვფიქრობ, მაგრამ ჯერ ზუსტად ვერ გეტყვით, ვფიქრობთ, რომ აღნიშნულ ბიუჯეტის პროექტს ჩვენ წარმოდგენილი სახით მხარს არ დაუჭერთ, რადგან ეს რეალობა არ ასახავს იმ გამოწვევებზე პასუხს, რასაც უნდა პასუხობდეს გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. და შესაბამისად, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი და ფრაქციის პოზიციას საკრებულოს ხდომაზე დავაფიქსირებ. კარგით, ბატონ ზურა, თქვენით დავასრულებ გადაცემას და მაყურებელს რომ გავიმარტოთ, რას უნდა ველოდოთ, რა სასიკეთო ცვლილებებს აი ამ ბიუჯეტის ფარგლებში, რაც გვაქვს 2019 წლისთვის. პირველ რიგში 2019 წლის ბიუჯეტი კიდევ ერთხელ მინდა რომ მოსახლეობისათვის იყოს გასაგები, რომ არის ნამდვილად გაზრდილი და ბევრად მნიშვნელოვანი იქნება და ბევრად უფრო ეფექტური იქნება იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც მუნიციპალიტეტის მოსახლეობას აწუხებს ინფრასტრუქტურული მიმართულებით, თუ განათლების მიმართულებით, თუ სხვა მიმართულებებით. ეს თანხები არის გათვალისწინებული ყველა ამ ძირითადი პრობლემის მოსაგვარებლად. აქედან არაფერი თანხები არ არის გათვალისწინებული რაღაც ადმინისტრაციული ან რაღაც ხელფასებზე მიმართული.
აბსოლუტურად თითოეული თეთრი იქნება ძალიან ობიექტურად და ზუსტად იმ მიზნებისთვის გათვალისწინებული, რომელიც მოსახლეობის მხრიდან არის წამოსული და მათ პრობლემებზე ორიენტირებული. დიდი მადლობა, მადლობთ რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენი საუბარი მე მაყურებელს შევახსენებ რომ ეხებოდა 2019 წლის ბიუჯეტის პროექტს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.